გალდების მხარემ სააპელაციო სასამართლო წარმოადგენ თავისი დასკვნით სიტყვა, რომელიც კეთრად განსხვავდებოდა მის მიერ პირველ ინსტანციაში ნათქვამი სიტყვისგან. პირველ ინსტანციაში სულ სხვანაირად აღწერდა ჩვენებებს და ეხლა როცა იგი გამამართლებელი განაჩენი დადგა, უკვე იმ დონემდე მივიდა გალდების მხარე, რომ ჩვენებები დაამახინა თავისი ინტერპრეტაცია შემოგთავაზა სასამართლოზე, რასაც ფიქრობთ, რომ სასამართლო არ გაიზიარებს, ჩვენ დავასაბუთებ ჩვენ დასკვნით სიტყვაში მათ მოსაზრებების მცდარობა და იმეც ვიტოვოთ სასამართლო მიიღებს ობიექტურ გადაწყვეტილებას და ამ განაჩენს, რომელიც პირველ ინსტანციის სასამართლომ გამოიტანა, აუცილებლად დატოვებს კანონიერ ძალაში.